მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო, ჩვენ ვიმყოფებით რუსთავის ქუჩებში, სადაც შევეცდებით ხალხის აზრი გავიგოთ ბანკებთან დაკავშირებით, საერთოდ ბანკის მიერ ბანკიდან შესხების პროცენტებთან დაკავშირებით, როგორი დამოკიდებულება აქვს ხალხს ამ ყველაფერთან დაკავშირებით, ამის გაგებას ჩვენ შევეცდებით ხალხთან გასაუბრებით. მოგესალმებით, გაგვეცანით თუ შეიძლება. როხაძე ზინაიდა. ქალბატონო ზინაიდა, რამდენად სარგებლობთ საბანკო მომსახურებით? Ара, მე პაჩლი აიშა არ ხმარო, არაფერი ჩა. და გაქვთ თუ არა გამოტანილი აი ეს სესხი ბანკიდან? Ара, არა მაქვს გამოტანილი, არა. ნამდვილად არა მაქვს. აი პენსიის ჩარიცხვით, ანუ საპენსიო მომსახურებით, საბანკო მომსახურებით პენსიების მხრივ როგორ მაყოფილი ხარ? მომსახურები კი, კი. ძალიან კარგი ოპერატორები ყავს და და რამდენს აი დაუშვათ თუ გამოგიტანიათ წინასწარ სესხის სახით პენსია? Ара, ара, ნამდვილად არ გამო ამ კონდა გამოტანილი არა, არასდროს. და რა მაღალია პროცენტი ზოგადად თუ იცით? აა, ვერ გეტყვით, არ ვიცი. არ ვიცი, არ გამომტანია და ვერ გეტყვით, არ ვიცი. გამარჯობათ, მოგესალმებით. გაგვეცანით თუ შეიძლება. ლარისა ნუგზარაშვილი. ქალბატონო ლარისა, პენსიონერი ბრძანდები? იახ, ვარ პენსიონერი. და გაკმაყოფილი ხართ პენსიით? რამდენად გაკმაყოფილებთ ის პენსიის ოდენობა? არა, ვერა ვარ მაყუპილი ვერა. ძალიან ცოტა არის პენსია, ძალიან ცოტა. არ ყოფნის საერთოდ არაფერზე და ძალიან ვიწროთ ვარ. და აი თვიდან თვემდე თუ პენსია არ ყოფნით, სხვა შემოსავალი როგორ გაგაქვს? Ну, მე შვილი მყავს გერმანიაში და ცოტა იქიდან გზავნის ფული 100-100 ევრო. და წინასწარ გამოგიტანიათ პენსია სესხის სახით? Არა, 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 სოდეს. და თუ იცით პროცენტი მაღალია მაგ შემთხვევაში თუ გამოიტანეთ? მგონი კი მაღალია. პენსიიდან ერთი თვიან პენსიიდან იღებენ მე მგონი 10 ლარი. წინასწარ თუ აიღებთ 10 ლარი, აბა ეგ როგორ შეიძლება? პენსიონერია და მაინც ფულს აკეტებენ ეს ბანკები, როგორ შეიძლება მასე რა? ბანკში ბანკის სარგებლობისას კარგად გემსახურებიან, კეთილ სიმძიმეზე რა გემსახურებიან? მაყოფილი ვარ. და საერთოდ სესხი თუ გქონიათ როდესმე გამოტანილ ბანკში? გქონია, არასოდეს არა. და საერთოდ ისეთ პატარა ქვეყანაში როგორიც საქართველოა, არის თუ არა საჭირო ამდენი დასახელების ბანკი, თუნდაც ონლაინ ბანკები? გქონია, არა, არა, ძალიან ბევრი ბანკებია საქართველოში და არ მგონი რომ ეს სწორად არის. მოგესალმებით, გაგვეცანით თუ შეიძლება. აა, მე ვარ ოლღა ბაუერ, რუსთავის მაცხოვრებელი. რამდენად სარგებლობთ საბანკო მომსახურებით? აა, სარგებლობ ეხლა ყოველთვიურად და ყოველთვიურად მაქვს ესა შეხება, ეხლა ხელფასი, იქიდან ხელფასიდან აღებული მაქვს სესხი და ესე შემდეგ. ანუ სესხის მომხარებელი ხართ, სესხი გაქვს? სესხის მომხარებელი ვარ. რამდენად მაყოფილი ხართ? რამდენად კეთილსინდისიერად მოქმედებენ ბანკები მოქალაქეებთან მიმართებაში? ეხლა დიდი იმით უფრო ის რო არის, რომ ეხლა ხდება რა, რომ დოლარი რო აიწია, ბანკებში აიწია პროცენტი. ეხლა რომ იხვიდე 3 თვის უკან თუ იღებდი სესხ 11%-ად, ეხლა იღებ 14%. ესე იგი 3%-ით მეტია გაიზარდა მომხმარებელზე ბანკების. ანუ კმაყოფილი ხართ ამ ყველაფრით? არა, კმაყოფილი არავინ არ იქნება ჩემი აზრით ესე რომ არანაირად. ისეთ პატარა ქვეყანაში როგორც საქართველოა, ძალიან ბევრი ბანკია, ფაქტია, ძალიან ბევრი დასახელების, თუნდაც ეს ონლაინ ბანკები და ონლაინ სესხები, თქვენი ერთ ეს მისაღებია? მისაღები, არ ვიცი, ალბათ არის, არ ვიცი ზუსტად, აქ ვერ გეტყვით მაგაზე, მაგრამ ეს და როდესაც ალბათ თქვენც ხშირად მოგდით შეტყობინება მობილურ ტელეფონზე, აიღეთ სესხი, გაიტანეთ ესე ნივთი განვადებით, აი ამაზე რა აზრი ვცანდებით? არა, ამაზე აზრის რა წერენ ვითომ 0%-ის განვადება და რომ მიდიხარ რომ აკეთებ, მაინც პროცენტი იხდე. ეგ უბრალოდ არის აი ეს როგორც მიზიდვა ადამიანების, აი 0%-ის განვადება. მაგდროს მაინც იხდი პროცენტს. აი მაინც ხალხი წუდება და მიდის და იღებს. იმიტომ რომ სხვა გამოსავალი არ აქვს ადამიანებს, აი ძალიან არ ვიცი, ერთი ოჯახი არ ვიცი, ჩემ გარშემო ყველას აქვს სესხები აღებული, გინდ ონლაინ სესხი, გინდ ბანკების სესხები, გინდ კრედიტორების და ესე შემდეგ. მოგესალმებით, გაგვეცანით თუ შეიძლება. კი, ბატონო. პენსიონერი ბრძანდებით? კი, გასაგო. და კმაყოფილი ხართ პენსიით?
პენსიით ხმა ყოფილი ვარ. მაგრამ ეს უბედურობა როა, ძვირობა და რამე, რა ხმა ყოფილი. აღარაფერი აღარ მჩება რა. მშიერი ვრჩები. და თვითონ საბანკო მომსახურებით, სადაც პენსიას ღებულობთ, თვითონ ბანკის მომსახურებით თუ ხარ ყოფილი? ხმა ყოფილი ვარ მაგით. თუ გისარგებლია წინასწარ გამოტანის პენსია, თუ გამოგიტანიათ წინასწარ პენსია ეს ხის სახით. მოგესალმებით, გაგვეცანით თუ შეიძლება. ლიანა ჩერკვიანი. ქალბატონ ლიანა, რამდენად ხშირად სარგებლობთ საბანკო მომსახურებით? ძალიან ხშირად. ყველაფერს ბანკით ვიხდი. და ანუ სესხი თუ გაქვთ ბანკიდან? სესხი მქონია კი ბატონო. რამდენად გაყოფილი ხართ პროცენტით, რომელსაც იხდის ხალხი? ძალიან მაღალი პროცენტია საქართველოში ზოგადად. აი როგორ შეიძლება ხალხმა ეს ყველაფერი გადაიხადოს აი ესეთ მაღალი პროცენტით? Ну, а ведь, როგორ შეიძლება, ალბათ საქართველოსში უჭირს ყველას გადახდა, რა თქმა უნდა, ამიტომაც ძალიან ბევრი ვარდება ესეთ მდგომარეობაში, რომ იძულებულია მე სახლკარი გაყიდოს და იყოს. ზოგადად მე ვიცი, რომ აი ევროპაში, საერთოდ სხვა ქვეყნებში 2-3%-ია სამომხმარებლო სესხზე და ჩვენთან 12-დან და ზემოთ. დიცესხებზე შეიძლება 11 და აი ყველაზე დაბალი რაც ქონია 11%-ში მქონია სესხი აღებული. მაგრამ ესეც ძალიან მაღალია, რა თქმა უნდა. აი თქვენი აზრით რამდენად კეთილსინდისიერად მოქმედებენ ბანკები ამ მხრივ? იცით რა, პრინციპში კეთილსინდისიერად რა, ახლა ეს მისი საქმეა, შენ თუ არ გინდა რომ დარჩემოტყუებული, არც უნდა აიღო სესხი, რა თქმა უნდა და ისე გამოთვლები რო ამბობენ რომ დაუშვათ ამდე პროცესში, სინამდვილეში ძალიან დიდი პროცენტი გამოდის მაინც წლიურად, რამდენადაც მე ვიცი. მაგრამ ნუ სხვა გამოსავალი როცა ფული გჭირდება უცებ და არა გაქვს, იძულებული ხარ აიღო რა თქმა უნდა. და აი რით არის განპირობებული ეს ყველაფერი, აი ეს სოციალური ფონი ალბათ. განპირობებული რა, ფულს რომ რატომ იღებენ? Ну, რა თქმა უნდა, ალბათ სოციალური ფონით. ძალიან გვიჭირს. საერთოდ ზოგადად მთელ მსოფლიოს უჭირს. კრიზისია ყველგან, მაგრამ ნუ საქართველოში მაინც ძალიან ცუდ მდგომარეობაა დღეს. იმიტომ ძალიან ცოტა საწარმო მუშაობს და პრინციპში იცით რა, ისე ადამიანმა რომ მოინდომოს სამსახურს იშოვის. შეიძლება მაღალ აზნაზღაურებადი ვერ იშოვოს, მაგრამ იშოვის, მაგრამ ზოგადად ჩვენ ქართველებს ჩვევიათ, მაინდამაინც უფროსობა გვინდა და მაინდამაინც ძალიან ისეთ კაბინეტურ სამსახურს ვეძებთ და ცოტა მეტი მონდომება თუ ექნება ადამიანს სამსახურს იშოვის. თუმცა ხელფასები რა თქმა უნდა დაბალია. და აი რა მაინტერესებს, აი ესეთ პატარა ქვეყანაში როგორიც საქართველოა, საჭიროა თუ არა ამდენ დასახელების ბანკი, თანაც ეს ონლაინ ბანკები და კრედიტორები ძალიან მომრავლდა ბოლო პერიოდში და რამდენად საჭიროა? რადგანაც მრავლდება, ალბათ საჭიროა. საერთოდ რაც ბაზა ეკონომიკა ხომ იცით როგორ არის, რაც მოთხოვნა ის არის ანუ თქვენ თვითონ მოთხოვნის შესაბამისად. რა თქმა უნდა, ალბათ ჭირდება ხალხს და იმიტომაც არის, რომ მე თუ მკითხავ, რაც ამდენი რესტორანია საჭირო, ყოველნაბიში რესტორანია, ყოველნაბიში ბანკია და ყოველნაბიში მაღაზია. მაგრამ რადგანაც მუშაობენ და არიან, ალბათ მოთხოვნა არის. მე არა ვარ ეკონომისტი და ვერ გეტყვით, მაგრამ ნუ რაღაცა მართლა ბევრი ბანკია და მართლა ბევრი ის მიკროსაფინანსო ორგანიზაციები მრავლდება სოკოებივით. და ვიცი, ხალხი ალბათ არის მოთხოვნა, როგორც რესტორნებზე. ფული არ აგვაქვს და სავსეა რესტორნები მაინც მუშაობენ, ხო? ქართული პარადოქსი. ქართული პარადოქსი, საერთოდ ჩვენ პარადოქსების ქვეყანაში ვცხოვრობთ ზოგადად. და აი, რა მაინტერესებს, ალბათ ხშირად ყოფილა თქვენთანაც შემთხვევა, როდესაც მობილურ ტელეფონზე შეტყობინება მოსულა სხვადასხვა ბანკებიდან, გაიტანეთ სესხი, დაგინტკის და თან დაგინტკის და განვადების ლიმიტი. აი, ამასთან დაკავშირებით რას ფიქრობთ? აი, უპროცენტო განვადება უპროცენტო განვადება მაღაზიებიდან რომ მოდის? მაღაზიებიდან, ბანკებიდანაც. იცი და უპროცენტო შეიძლება იყოს, მაგრამ რაღაცა მომსახურებისას მაინც იღებენ და ის თითქოს რაღაც მინიმალურია თეთრებია, მაგრამ ზოგადად ძალიან ბევრი გამოდის და ნუ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ყველაფერი თუ არ უნდა ადამიანს არც აიღებს ხო იმ სექს, მაგრამ ნუ იძულებულია აიღოს და ახლა ის ბიზნესია მათთვის და სარგებლობენ. მე ახლა ვერც ბანკს ვერ გამამტყუნებ და მე მაგალითად სესხი, ნუ მე სამჯერ მქონდა აღებული, მაგრამ მე ვიფიქრე რომ რატომ უნდა ვუხადოს, რომ სხვანაირად ვაგროვე ფულს, ასე ვთქვა და როცა მჭირდება იმ დაგროვეს ვიყენებ. სხვათა შორის ისევ ბანკში ვაგროვებ.
ამიტომ აი ასე ვთქვათ რომ ნუ იქნება ბანკი და მაგრამ თუ დაწევენ პროცესს უფრო მოიგებენ ამით სხვათა შორის. ამიტომ მომხმარებელი მაინც ეყოლებათ და წესით უნდა დაწევენ. Თუ გვინდა ევროპა, მაშინ დაემგვანონ ამაშიც ევროპას და რა ვიცი, მაგრამ დღეს ჭრის ეს საქართველოში და ესენც მდიდრდებიან. მე ვერავის ვერ გავამტყუდებ. მოგესალმებით, გაგვეცანი თუ შეიძლება. გამარჯობა. თამაზი გაჩილაზე. ბატონო თამაზ, ხარ თუ არა საბანკო მომსახურების ფარგლებს ვარ ყველა თითქმის ყველა ბანკში მაქ ანგარიშები გასწელიში. და გისარგებლია თუ არა ოდესმე საბანკო სესხით. არა. და ზოგადად თქვენი აზრით პროცენტები რამდენად მაღალია? საკმაოდ მაღალია და იმიტომაც არ სარგებლობ. და თქვენი აზრით როგორ შეიძლება ადამიანმა გადაიხადოს ის პროცენტი, ის მაღალი გადასახადი, რაც სესხებზეა დაცვა? ჩემი აზრით ეს ასე უნდა იყოს, ცალმხრივი არ უნდა იყოს, როგორც ვთქვათ. აი თუ კაცი მუშაობს და აძლევენ კრედიტს იმას, ხო? და სამსახურში ხელფას არ უხდიან დროზე. სამსახურში უნდა დაადონ პენია, მაშინ რატო არ უხდიან დროზე ხელფას? პროცენტის დაგვიანება ხდება სამსახურის და ხელფასის დაგვიანების ხარჯზე. და თუ ადამიანი არ მუშაობს? Ну, а თუ არ მუშაობს, უნდა გათვალოს თავისი შემოსავლები და აიღოს კრედიტი ისე. თქვენი აზრით, ისეთ პატარა ქვეყანაში, როგორც საქართველო, საჭირო თუ არა ამდენი დასახელების ბანკი, ეს ონლაინ ბანკები და ისინი მაგრამ იყოს ბევრი და აირჩიოს ხო ხმა ვის რომელი მოსწონს. და აი რა მაინტერესებს, ალბათ თქვენს ხშირად გქონიათ შემთხვევა, როდესაც თქვენს მობილურ ტელეფონზე მოდის შეტყობინებები ბანკებიდან სესხის გატანას გთავაზობენ განვადებებს? და აი ამასთან დაკავშირებით, ნუ მოსაბეზრებელია უბრალოდ, სულ მოდის, მოდის და მე უნდა წაშალო, წაშალო სულ. და თქვენ გისარგებლია თოდეს მე მაგით? არა. არა. მოსა ვიცი მე რა ცენაზე საშიშია ეს კრედიტები და ჯობია საკუთარი თავის თონ დაფინანსო. ალბათ, ამიტომაც ერიდებით ალბათ. დიახ, ნათუ მომა.